Tako ჭანუყაძე, სოციალურ ქსელში, ინსტაგრამზე ვარ თაკულინა. ჩემს მიმდევრებს ძირითადად ვუზიარებ ჩემ პროფესიულ წინსვლებს. გააქტიურდე მიმდევრები მას შემდეგ, რაც გამოჩნდი ჩემი ცოლის დაქალებში და განსაკუთრებული ინტერესი იყო, გამუდმებით მეკითხებოდნენ ჩემ თმასთან დაკავშირებით, ჩაცმულობასთან დაკავშირებით და მას შემდეგ უფრო მეტად იმატა. ვინაიდან და რადგანაც ძალიან ბევრი კითხვა მოდიოდა ჩემს ამოსთან დაკავშირებით, ჩემ თავს მივეცი თავს უფლება, რომ ამ სფეროშიც მეცა და ბედი, ასე ვთქვათ, შევქმენით ბრენდი მე და ჩემმა მეგობარმა, რომელიც დღესდღეობით ყველასათვის არის ხელმისაწვდომი. მათ ვთავაზობ ამ კოლექციას და უმეტესწილად ძალიან აქტიურია და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ თვითონ ყოველთვის გამოხატავენ კმაყოფილებას ამ თემასთან დაკავშირებით და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია.